თუნდაც არ ვადებნოთ, ამაში დაგვეხმარება ჩვენ ნინუცა როსტიაშვილი, რომელიც ახლა მოკლედ პატარა ექსკურს გაგვიკეთებს შეიძლება. ნინუცა გისმენთ. ნამდვილად ასე არის, დღეიდან ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ არც ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება არ გამოგრჩეთ. დილა მშვიდობისა საქართველოს გადაცემა შემოერთდა ticket.gi ონლაინ პლატფორმა, რომელშიც არაერთი თქვენთვის სასურველი ღონისძიების აღმოჩენა გახლავთ შესაძლებელი. Თეატრის მოყვარულებს კი გეტყვით, რომ ticket.gi-ზე შესაძლებელია შემდეგ თეატრებში ბილეთი შეძენა. ესენია: ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრი, თეატრი სახელოსნო 42, ქალაქის თეატრი, თეატრი ათონელზე, თუმანიშვილის თეატრი, ილიაუნის თეატრი, სანდრო მრევლიშვილის თბილისის მუნიციპალური თეატრი, კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრი, თავისუფალი თეატრი, აბრეშუმის ქარხანა, მარჯანიშვილის თეატრი, ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდმაყურებელთა თეატრი, გაბრიაძის თეატრი, რუსთაველის თეატრი და მოძრაობის თეატრი. დღეს ხვალ და ზეკ კი ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდმაყურებელთა თეატრში გამართება სპექტაკლები: წითელი ფეხსაცმელები და კალის ჯარისკაცი, წითელ ქუდა, წყილი და ჭიაჭველა და ავი მუსაიფი. ხოლო 19 დეკემბერს კი გამართება წარმოდგენა დავით სარაჯიშვილი. 20 დეკემბრიდან კი სპექტაკლი ჰელადოსის შეფასება შეიძლება თეატრის მოყვარულებს. მომდევნო 3 დღის განმავლობაში თავისუფალი თეატრი მაყურებელს თავაზობს სპექტაკლს „ღმერთო დაგვეფარე ჩვენ და ადამიანები“, გაბრიაძის თეატრის სპექტაკლს „მარშალ დეფანტიეს ბრილიანტი“ წარმოგვიდგენს, ხოლო თეატრის სახელოსნო 42-ში გამართება წარმოდგენა „დონ ჟუანი“. 19 დეკემბრიდან თეატრის სახელოსნო 42 მაყურებელს თავაზობს სპექტაკლს დირიჟორი, ხოლო 20 დეკემბერს ამავე სცენაზე გათამაშდება „ოტელო“. დღეს რუსთაველის თეატრში გამართება რამაზ ჩხიკვაძის 55 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი საღამო. 19 დეკემბრიდან ქალაქის თეატრის პროგრამაში იქნება სპექტაკლი „ბერსეკები 2 მზიანი მხარე“, რაც შეეხება თეატრს ათონელზე. ის მაყურებელს 20 დეკემბრიდან სთავაზობს სპექტაკლს „ნულოვანი წერტილი“. ასევე 20 დეკემბრიდან თუმანიშვილის თეატრის სცენაზე გამართება წარმოდგენა „გაზაფხული მაინც მოვა“, ხოლო 20 დეკემბერს სანდრო მრევლიშვილის თბილისის მუნიციპალურ თეატრში სპექტაკლი „ცილინდრია“ ჩანიშნული. აღსანიშნავია ისიც, რომ ticket.gi-ზე მარტივად გახლავთ შესაძლებელი ოპერის ბილეთი შეძენაც და ვისაც სურს, რომ სწორედ ოპერის საბალეტო დადგმებს თვალი გადაავლოს და ამ ყველაფრით ისიამოვნოს, სწორედ ticket.gi-ზე შეიძლება ამ ადამიანებს ბილეთი შეძენა. რაც შეეხება კონცერტებს, 20 დეკემბერს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დარბაზში გამართება ვოკალური მუსიკის საღამო. ticket.gi-ზე შეიძლება ქართული სამაგიდო თამაშების მწარმოებელი კომპანიის თამაშობანას ღონისძიებების აღმოჩენაც, რომელიც კვირის ბოლოდან უფრო მეტად არის დატვირთული სხვადასხვა ღონისძიებით. 19 დეკემბრიდან კი დომუს იპოდრომი თამარაშვილის სივრცეში გამართება ღონისძიება „პირველი ახალი წელი ბლუმ ბეიბისთან ერთად“. სინემა ჰოლიქს თბილისი კი მაყურებელს 18, 19 და 20 დეკემბერს თავაზობს ფილმის „კოშმარი შობის წინ“ კინოჩვენებას ქართული სუბტიტრებით. და თბილისის საიალქნო კლუბის შესახებაც უნდა გითხრათ, რომელიც ექსკლუზიურად ticket.gi-ს მომხმარებლებს აძლევს საშუალებას შეისწავლოს ლაზერის ტიპის შვერტბორტის მართვა, ასევე შეისწავლოს იახტის მართვა და მიიღოს მონაწილეობა საერთაშორისო რეგატებში მათ ეკიპაჟთან ერთად. ticket.gi-ს ვებგვერდზე შესულ მომხმარებელს ასევე ცალკე სივრცეში ხვდებათ კატეგორია სახელწოდებით „ახალი წელი“, სადაც გაერთიანებულია ყველა ის მნიშვნელოვანი საქართველო ღონისძიება, რაც საშუალებას აძლევთ მომხმარებლებს, რომ მარტივად და კომფორტულად გადაავლონ თვალი სწორედ იმ ღონისძიებებს, რაც დაკავშირებული გახლავთ სწორედ ჯადოსნურ ახალ წელთან. და მოკლედ, ჩვენ უკვე ვიცით, სად შეგვიძლია ის მნიშვნელოვანი ღონისძიებები ვიპოვოთ და მარტივად შევიძინოთ ის ჩვენთვის სასურველი ღონისძიების ბილეთი, რაც კარგ განწყობაზე დაგვაყენებს. მადლობა, მადლობა, ნამდვილად ისეთ ნოყიერია.